განაგრძობთ გამოშვება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნიტარესი ილია მეორე საღვთო ლიტურგიას ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში აღავნეს. დღეს მიტევების კვირას ეკლესია 6-დან ადამის განდევნას იხსენებს. 6 საათზე ყოველ ტაძარში საგანგებო ღვთისმსახურება აღესრულება, რომლის დროსაც შენდობის ლოცვები იკითხება. შენდობის წესის დროს კათოლიკოს პატრიარქი თავად ითხოვს შენდობას. უწმინდესის მიერ შენდობის წესის შესრულებას საქართველოს ყველა ეპისკოპოსი დაესწრება. ილია მეორემ დღეს ერისიონის სახელმწიფო ანსამბლის დალოცა. Demata dres martmadebeli eklesia ikhsenebs pirveli adamianis adamis 60-dan gandevnas. Es sagagebod aris dashobuli eklesiashi vinaidan qovelma chvendanva, romelits vart adamis memkvedreebi, gavatslobiro tu raton gchirdeba martmis datsqeba. Marfo ari adamianis gasakutrebuli sinanomis periodi, sagangebo rotsisa da tichemetsnebis khana, romelits dakavshirebulia mogkhsenebat dagdgobis tsina periodtan. Patriarkhis zalotsva chatis. Marto ისკერალი რა ვიამოყოთ ამით ესა დავალებას რო იყავით მზად საშუალოსათვის ღმერთისათვის სიკეთის კეთებისათვის სიყვარულისათვის ერთმანეთის გატანისათვის